ო მეგობრებო, მოგესალმებით თქვენ და მე ვარ საბა და არხი გაპუტეჩი 803. და დღეს მეგობრებო, მოკლედ მე ისევ ვმუშაობ ჩემს ასე ვთქვათ ძველებურ სამუშაო ფერმერზე. ჩემს ფერმერობის სამუშაოზე, აი ახლა ვაკეთებ აი ამ ფერმას. მოკლედ ცოტა დაღლილი ვარ, რასაკვირველია მეგობრებო, ვინაიდან დღეს დილოთელი ავდექი, ახლა მხოლოდ დილის 9 საათია, მე ავდექი 2 საათით ადრე ვიდრე უნდა ავდგანილიყავი, ნუ ასე მეგობრებო. გამომივიდა და დღეს მაქვს გასაკეთებელი მადლობა დიდი, მერს მხოლოდ ეს და დიდი ფერმები ვიმართეთ. მაგიტომ მოდით მეგობრებო, ახლავე სწრაფად გავაკეთოთ ეს ფერმები და შევიდეთ ჩვენს სახლში და ძლივს შემიძლია დავისვენო მეგობრებო. ასევე მე მინდა თქვენ გითხრათ, რომ თუ მაგალითად შესაძლებელია სამშაბათს ან ხუთშაბათს არ გამოვიდეს ვიდეო, ამას ეგრევე მეგობრებო გაფრთხილეთ, რასაკვირველია, ვინაიდან სულ გაფრთხილებთ, ნუ თუ როდესმე არ გამომივა ვიდეო. შესაძლებელია მეგობრებო, ხომ სამშაბათს ან ხუთშაბათს არ გამოვუშვა ვიდეო. ვინაიდან შესაძლებელია სხვაგან ვიყო, მაგრამ ნუ ნერვიულობთ მეგობრებო, რასაკვირველია არ დავანებებ თავს ბლოგერობას, უბრალოდ შესაძლებელია ზოგჯერ ან სამშაბათი ან ხუთშაბათი გამოვტოვო. ტაკ, მოდით მეგობრებო, ახლა გავაკეთოთ ეს ფერმა. პრინციპში უკვე თითქმის თანაც დავამთავრე და წავიდეთ უკვე ძალიან მაგრად მინდა უკვე დასვენება. ძალიან დაღლილი ვარ დღეისათვის მეგობრებო. ტაკ, მოდით მეგობრებო, ახლა ოპ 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 დროზე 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 ოპ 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 და წასვლა დასვენება. და ბოლო ფერმა. მეგობრებო, პრინციპში შემდეგ შესაძლებელია სადღაც პატარა პიკნიკზე გავიდეთ. უი, მე ხო ისა კიდე ოი, საქმეები მაქვს ჩვენს მეზობელ სოფელში, მაგიტომ შესაძლებელია დღეს ასე ვთქვათ სტუმრად წავიდე ამ მეზობელ სოფელში. ტაკ, მეგობრებო, პრინციპში შევასრულე ჩემი სამუშაო, შეხედეთ, მხოლოდ შუადღეა და მე უკვე შევასრულე. ეს პრინციპში ძალიან მახარებს. ჟიტელნიკებო, ოღო, გამარჯობა და აქ რა ხდება? რა საბა, საბა გთხოვ, არ შემოხვიდე ერთ წუთს სახლში. და დროზე ჟიტელნიკობო, დროზე დავამთავრე, დროზე უკვე საბა აქ არის. ჟიტელნიკობო და აქ რა ხდება? საბა, არ შემოხვიდე გთხოვ ამ სახლში. ერთი წუთი სულ დაგვაცადე. ჟიტელნიკობო და რას ნიშნავს ერთი წუთი დაგვაცადე, რამდენი ხართ? სტოპ! თქვენ რა ჩემს სახლში ხართ და სტოპ და რა გინდათ ჩემს სახლში საერთოდ? საბა სიურპრიზია უბრალოდ გთხოვ, საბა დაგველოდე სულ ერთი წუთი და დროზე ჟიტელნიკებო, всё უკვე გამოვდივართ. ვერაფერი ვერ გავიგე, ანუ დროზე ახლა გამოდით ჩემი სახლიდან. ვაუ. ტაკ, სტოპ და ჟიტელნიკებო, ღობე დაგავიწყდეთ, ალო, ღობე არ მჭირდება აქა. ჟიტელნიკებო. ჯანდა მეგობრებო, სადღაც გაქრნენ. ორი კითხვა მაქვს მეგობრებო. საერთოდ რას შეფო ერთ წუთი, ერთ წუთი, ერთ წუთი. ჯერ ესეთი რისთვის გააყენეს ღობე, მე ესეთი რისთვის აქ იდგნენ ასე ყარაულები ისავით და მესამე ესეთი აქ ჟიტელნიკებმაც წავიდნენ. რაღაც მეგობრებო, ვერაფერი ვერ გავიგე. რა ხდება საერთოდ ჩემს სახლში? რა ხდებოდა მეგობრებო? ვერაფერი ვერ გავიგე. რა უნდათ ჩემი სახლიდან ამ ჟიტელნიკებს? მეგობრებო, რაღაც ძალიან გასაკვირი სიტუაცია გამოვიდა. კაი, მოკლედ მოდით აბა ახლა ჩავდოთ ეს ყველაფერი და ვერაფერი მეგობრებო, ისე რომ გითხრათ, ვერ გავიგე. რისთვის იყვნენ აქ მოსულები. ნუ კაი, პრინციპში კაი მეგობრებო, მოდით ჯანდაბაში ასე ვთქვათ ეს ჟიტელნიკები. შეხედეთ მეგობრებო, ისე რამდენი უკვე თესლები მაქვს, მაგრამ პრინციპში ახლა რამე ხომ არ ვიყიდო, ან და პრინციპში ხო მე ხო მაქვს იქ სამუშაოები, როგორც გითხარით, იმ მეზობელ სოფელში, მაგიტომ მოდით ახლა მეგობრებო ავიღებ ნაჯახს, ასე, აჰა. ავიღებ კირას. ტაკ, ნუ და ავიღებ ხმალს, ტაკ, ოკეი და საჭმელები მეგობრებო დიდი ხანი, დიდი ბევრი დამჭირდება. პრინციპში თქვენ მეგობრებო იცით რომ მეზობელი სოფელი ძალიან შორს არის მოთავსებული, მაგრამ დღეს მეგობრებო ტაქსით წავალ, ტაკ, სტოპ, ტელეფონი მიშეს, ტელეფონი ჯიბეში. ტაქსის გამოვიძახებ სადღაც აი იქეთ მხარესაკენ და ტაქსით ერთ ნახევარ საათში უკვე ვიქნები მეზობელ სოფელში. რატომ მეგობრებო ფეხით მომიწევს ის ღობე, ეს ღობე აუცილებლად უნდა მოვაშორო, რატო? მეგობრებო, ტაქსის გარეშე მე მომიწევს სადღაც 2 საათ ნახევარი ამ მეზობელ სოფლამდე, მაგიტომ ახლა პრინციპში გამოვიძახებ ამ ტაქსის და პრინციპში უკვე წავალ მეზობელ სოფელში, ცოტა მეგობრებო მაინც მეძინება. ო, საბა, გამარჯობა. ოპა, სტოპ, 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 აი ჟიძენიკო, შენ აი დაგიჭირე. так, სტოპ, ჟიძენიკო, ვერ გავიგე რა იყო ესა. ჯერ ესე იგი რატო გაქრით ასე მალე და მეორეც ერთი რა გინდათ ჩემი სახლიდან? საბა, შენ იცი, უბრალოდ ჩვენ სიურპრიზის გამზადება გვინდოდა, ხო, სიურპრიზის. და ვერ მოვასწარით. Так, ნუ ეს თქვენ კიდე მითხრით და რისთვის საერთოდ, ანუ რად გინდათ უბრალოდ გეკითხათ, მაგრამ ეს ხო იცით უკულტუროა რომ ასე ჩემ სახლში ასე წახვიდით. საბა, და შენ ისე ახლა სად მიხდიხარ? მეზობელ სოფელში. აჰა, გამო შენ მოგიწევს 2 საათ ნახევარი მანდ უნდა წახვიდე ფეხით, აჰა, პლუს კიდე სანამ დაბრუნდები კიდე 2 საათ ნახევარი. აჰა, და იქ კიდე ერთ საათს თუ გაატარებ, გამო ეს 6 საათი წესით და რიგით უნდა იყო მანდ, ხო? ისე გითხრა ჟიძენიკო, არა, მე ტაქსის გამოვიძახებ და ნახევარ საათში უკვე მაგ მეზობელ სოფელში ვიქნები. აა, ტაქსის, გამო ეს ნახევარი საათი იქეთ, ნახევარი საათი აქეთ, ეს არის ერთი საათი. როგორც ვიო, გამო ეს ერთ საათს, ორ საათს შენ გაატარებ მაგ მეზობელ სოფელში და 3 საათი, ორი საათი კი დაგჭირდება. და კაი, საბა, გასაგებია. ჟიძენიკო და საერთოდ რაც გჭირდება ეს ინფორმაცია, რაღაც უცნაურები ხართ თქვენ. კაი მეგობრებო, რაღაც უცნაურები არიან, მართლა რაღაც ცოტა თითქოს რაღაცას მალავენ. კაი, მოიცა მეგობრებო, მე ახლა ტაქსის გამოვიძახებ და ჩავდაკავებ მას, როდესაც დავბრუნდები ჩემს სოფელში. ო მეგობრებო, მოკლედ მე უკვე ჩავდე კამერა, მე უკვე ვბრუნდები ჩემს სოფელში. მე უფრო ადრე, ასე ვთქვათ, მოვედი. მე ხო ვთქვი, წესითა და რიგით მე უნდა მოსულიყავი კიდე სადღაც 2 საათის წინ, მაგრამ მოვედი საათ ნახევრის განმავლობაში და მაგიტომ ძალიან დიდი ხანი არ გავჩერდი მაგ მეზობელ სოფელში, უბრალოდ იქ ჩემი სამუშაოები მოვრჩი. ჩემს სამუშაოებს მოვრჩი და გამოისწო ხელფასი ახლა ჩემს სოფელში ერთ კვირაში მექნება და იქაც რამოდენიმე დღეში. შეხედეთ მეგობრებო, უკვე ჩემი ფერმები ფრთხილად მეგობრებო, ერთ წუთს, ერთ წუთს, ერთ წუთს, ისევ ეს ჟიტელნიკები. შეხედეთ მეგობრებო, ერთ წუთს ფრთხილად, კინაღამ დამინახეს. ისევ აქ არიან მეგობრებო ეს ფერმების ჟიტელნიკები. და სტოპ, ფერმების ჟიტელნიკები, თქო ჟიტელნიკები. სტოპ, და რას აკეთებენ? მე ხო ვუთხარი რომ გაქრენ, საერთოდ რა უნდათ ჩემი სახლიდან? სტოპ და სახლშიც არიან მეგობრებო, ფრთხილად, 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 ფრთხილად. საერთოდ რა შვებიან საერთოდ ჩემს სახლთან? так, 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 მიდით, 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 დროზე. საბა წესითა და რიგით უნდა მოვიდეს უკვე ნახევარ საათში. так, დროზე. არ ვიცი, სადმე დამალეს ჟიტელნიკო, დროზე უკვე ნახევარ საათში იქნება საბა. აჰა, так, ის უმრუდების, აჰა, ის უმრუდების საწყობი დამალე, საწოლის ქვეშ, ხო, საწოლის ქვეშ. რომელიმე საწოლის ქვეშ დროზე, რატო ეხლა საბა თუ მოვა, ყველა ის უმრუდებს თავისთვის დაიკავებს, ეს ხო მისი სახლია მაინც. აუ, რა კარგია ისე ჟიტელნიკებო, რომ ჩვენ ვნახეთ ეს ის ურუდების საწყობი საბას სახლის ქვეშ. და კაი, მიდი დროზე დამალე საწოლის ქვეშ ეს საწყობი და უკვე მალე წავიდეთ. так, სტოპ, მეგობრებო, გესმით? რაღაც ის უმრუდების საწყობზე ლაპარაკობენ. так, სტოპ, მეგობრებო, რაღაც ვერაფერი ვერ გავიგე. Так, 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 მიდით, მიდით. Так, ოკეი, всё, დამალეთ. კაი, მოდით ახლა წავიდეთ, სანამ საბა არ მოვიდა. Так, მიდით, საწოლის ქვეშ კარგად დამარხეთ და შემდეგ დღეს მგონი საბა კიდე უნდა წავიდეს ფერმებზე და მერე კიდე ის უმრუდები გამოვიტანოთ. კაი, всё, წავედით აქედან. მეგობრებო, გესმოდათ ეს რაღაც ლაპარაკი ჟიტელნიკების? так, ფრთხილად, ფრთხილად, ერთ წუთს, ერთ წუთს. ო, მეგობრებო, წასულები არიან. ეს ძალიან კაია, так, სტოპ და იქედან ფრთხილად, ფრთხილად და კი მეგობრებო, აქაც ფრთხილად. კი მეგობრებო, აქაც არ არიან. ეს ძალიან კაია, так, სტოპ. ჯერ ეს ერთიც რა ის უმრუდების საწყობი? ჩემი საწოლის ქვეშ და სტოპ, სტოპ მეგობრებო, რა ის უმრუდების საწყობის შესახებ ლაპარაკობდნენ ეს ჟიტელნიკები. так, სტოპ, მოდით ახლა მეგობრებო, ეს ყველაფერი დავდოთ აქა. так და так, რომელი საწოლის ქვეშ? ოპა, სტოპ მეგობრებო, ერთ წუთს რა ის უმრუდების საწყობი ქვეშ? ერთ სტოპ და ოპა, ოპა, მეგობრებო, როგორ ვერ დავინახე, ნუ პრინციპში ეს მგონი ჟიტელნიკებმა შეამჩნიეს ეს რაღაც საწყობი. так, სტოპ და так და რა ხდება აქ? ერთ წუთს მოდით და მეგობრებო, ეხლა მეგობრებო გავიგე რატომ მალავდნენ ამას ჟიწელნიკები ჩემგან. ჰაჰა მეგობრებო, ამ ჟიწელნიკებს ეგონათ რომ რადგან ეს ნახეს ჩემი სახლი, სტოპ, ეს ჩემი სახლის ქვეშ, ანუ გამოის მეგობრებო, ამდენი ხანი მე ვცხოვრობდი ჩემს სახლში და არც კი ვიცოდი რომ ასეთი რაღაც სარდაფი არსებობს ჩემი სახლის ქვეშ, სადაც ეს ოქროს რაღაც ის ზუმრუდების საფლავია რა, არ ვიცი როგორ ვთქვა ეს მეგობრებო და ეს ყველაფერი გამოის მეგობრებო ჩემია, შეხედეთ. მოიცეთ, ეს ნამდვილი ზუმრუდებია, ერთ წუთს, კი მეგობრებო, ეს ნამდვილი ზუმრუდებია. მეგობრებო, ამ ჟიწელნიკებს ეგონათ რომ მე მოვიდოდი ნახევარ საათში, ნუ პრინციპში მეც მასე მეგონა რომ ნახევარ საათში, მაგრამ მეგობრებო, ადრე დავამთავრე ჩემი სამუშაოები. ეს ყველაფერი ჩემია მეგობრებო. ამ ჟიწელნიკებს ეგონათ რომ მე ამ ყველაფერს თვითონ აიღებდი. აჰა, ამის შემდეგ მეგობრებო, საერთოდ არაფერს არ მივცემ ამ ჟიწელნიკებს. так, მოედით მეგობრებო, ახლა ავიდეთ ახლა ცოტა წინ, ასე ვთქვათ, ახლა ავიდეთ და აუცილებლად ამ სარდაფში მეგობრებო დავბრუნდები. არც კი ვიცოდი რომ ჟიწელნიკებმა აღმოაჩინეს ეს ჩემი სახლის ქვეშ. მეც კი არ ვიცოდი სინამდვილეში მეგობრებო რომ ასეთი სარდაფი ზუმრუდებით არსებობს. აი ახლა მეგობრებო გასაგებია რატომ იქცეოდნენ ასე უცნაურად ეს ჟიწელნიკები. იშ თქვენა. ეხ თქვენა ჟიწელნიკებო ყველაფერი დაკარგეთ შეიძლება ვთქვათ. ნუ მეგობრებო ეს ჩემი სახლის ქვეშაა, გამო ეს ჩემი ზუმრუდებია. კაი მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო ბოლომდე დაალაიქეთ. მე კი ახლა მეგობრებო გახარებული ასე ვთქვათ ხასიათით წავალ და ბოლომდე ავიღებ ამ ზუმრუდებს. ეხ რა დაკარგეს ამ ჟიწელნიკებმა. კაი მეგობრებო, ნახვამდის.